სამხედრო ძალებიდან ოფიცრების პენსიამდე დათხოვნა მასობრივ ხასიათს იღებს. თავდაცვის სამინისტრო სახელმწიფო ბიუჯეტს სამხედროების ხარჯზე უფრთხილდება და მათ ვადაზე ადრე ათავისუფლებს. სამსახურიდან ოფიცრების გაშვება პენსიაზე გასვლამდე რამდენიმე კვირით ადრე ხდება, რაც იმას ნიშნავს, რომ სამხედრო მოსამსახურე კუთვნილი პენსიის გარეშე რჩება. პენსია კი შემთხვევაში 500 ლარსაც შეადგენს. საკადრო წმენდის ყველაზე მასშტაბური ფაქტი გასულ წელს მოხდა, როდესაც ტესტირების შედეგად სამსახურიდან 250 პოლკოვნიკი და ვიცეპოლკოვნიკი დაითხოვეს. უპენსიო დარჩენილი სამხედროების უმრავლესობა ამ გადაწყვეტილებას უშუალოდ ბაჩუ ახალაიას უკავშირებს. სამხედრო ძალებიდან დათხოვნილ ოფიცერთა უმრავლესობა სახელმწიფო სამხედრო პენსიას არიღებს. ტენდენცია 2008 წლიდან დაიწყო და მაღალი და საშუალო რანგის მოსამსახურებს პენსიაზე გასვლამდე რამდენიმე კვირით ადრე ათავისუფლებდნენ. გენერალთა კლუბში ეჭობენ, რომ ოფიცერთა გათავისუფლება შესაძლოა ბიუჯეტის დაზოგვას უკავშირდებოდეს. მე იმას გეტყვით, რომ დაითხოვეს ხალხი ჯარიდან, რომელსაც 2 კვირა და 10 დღე აკლდა საპენსიო ასაკამდე მიღწევის. რას მივაწეროთ ეს? თავისუფალი დემოკრატების წევრი ლევანი ზორია, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმირების საკითხებზე მუშაობდა, ამბობს, რომ სახელმწიფოს მხრიდან ეს ტენდენცია უარყოფითად აისახება პირველ რიგში მოქმედი პოლიციელების მოტივაციაზე. ეს არის ზუსტად ხელისუფლების მახასიათებელი თვითნებურად ნებისმიერ დროს, როდესაც მინისტრს მოეპრიანება, გაათავისუფლოს ძალოვანი უწყობის თანამშრომლები. თავდაცვის მინისტრის ცნობილი სამიტიდან პირველივე პუნქტი სოციალურ უზრუნველყოფას ეხება. უწყების მიერ გავრცელებულ ინტერვიუებში ყველა სამხედრო სწორედ ამ კომპონენტს უსვამს ხაზს. როდესაც ჯარისკაცი დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო ზრუნავს მასზე და მის ოჯახზე, როდესაც ის ასევე დარწმუნებულია, რომ სახელმწიფო არასოდეს მიატოვებს არც ომის და არც მშვიდობიანობის დროს, ის რა თქმა უნდა უფრო მეტი მოტივირებული იქნება და უფრო მეტად მოეკიდება საქმეს. კვლევარი საერთაშორისო უსაფრთხოების საკითხებში გიორგი ანთაძე, როგორც კანონმდებლობაში, ასევე საპენსიო სისტემაში არსებულ ხარვეზებზე მიუთითებს. გარკვეული ტენდენციაც არის, როდესაც შეერაღებული ძალებიდან საკმაო რაოდენობის, მნიშვნელოვანი რაოდენობის ადამიანები გაშვებული ისე, რომ მათ საპენსიო ასაკს ვერ მიაღწიეს და გარკვეულწილად ჰაერში დარჩნენ. დღევანდელი კანონმდებლობით სახელმწიფო კომპენსაციის მაქსიმალური ზღვარი 560 ლარს შეადგენს. სპეციალისტების განმარტებით სამსახურიდან დათხოვნა მარტივად რეორგანიზაციის მოტივით შეიძლება. თავდაცვის სამინისტროში კი ყველა მინისტრის შეცვლას რეორგანიზაცია მოყვა.